მოგესალმებით მეგობრებო. მოდით ერთად მოვამზადოთ უგემრიელესი ტირამისუ. პირველ რიგში მოვამზადოთ ყავა, რადგან გვჭირდება შეგრილებული. 2 ჩაის კოვს ნებისმიერ ხსნად ყავას, დავამატოთ 2 ჩაის კოვსი შაქარი და დაახლოებით 150 მილილიტრი დუღარე წყალი და გადავდგათ კვერცხზე გასაგრილებლად. დაგჭირდება 2 კვერცხი, რომელიც წინასწარ კარგად გარეცხილი და გამშრალებულია. გავაცალკევოთ ცილად და გული ერთმანეთისგან. ჩავყაროთ ცილაშიც და გულშიც 2-2 სუფრის კოვზი შაქარი. ცილაში ჩავყაროთ მწიკვი მარილი და ნელი სიჩქარით დავიწყოთ თქვეფა. და თანდათან ნელ-ნელა უმატოთ სიჩქარეს. ცალკე ხელით სათქვეფით გავთქვიფოთ კვერცხის გული და შაქარი. ბეზე კარგად რომ ამოვა და ამოფუმფულდება, ჩავამატოთ გათქვეფილი კვერცხის გული და გავაერთიანოთ ეს 2 მასა კარგად თქვეფის შედეგად. გადავდგათ და შევინახოთ დროებით. დაგჭირდება 50 მილილიტრი ცივი ნაღები, 35%-იანი, ჩავამატოთ 2 სუფრის კოვზი შაქარი და გავთქვიფოთ იქამდე, სანამ არ მიიღებს კრემის სტრუქტურას. ცალკე თასში გადმოვიღოთ 200 გრამი ყველი მასკარპონე, რომელიც პირველია ტირამისუსთვის. უფრო ბიუჯეტურად შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი კრემ-ყველი ან გაწურული არაჟანი. კოვზით კარგად გავთქვიფოთ ყველი, შეურიოთ ამოყვანელი ნაღები და ასევე შეურიოთ მომზადებული კვერცხის მასა. დავამატოთ ვანილი და გავთქვიფოთ კარგად ხელის სათქვეფით. გამოვა ესეთი ნაზი კრემი. ყავა გაცივდა, დაგჭირდება 2 ცხობილა ქალის თითები, რომელიც ყველა სუპერმარკეტში იყიდება. ყავაში შეგიძლიათ შეურიოთ ნებისმიერი სპირტიანი სასმელი, რომი ან ვისკი, სურვილის სამებრ. თასში პირველ რიგში ვათავსებთ კრემს, შემდეგ 2 ცხობილას დავასველებთ ოდნავ ყავაში, დავამტვრევთ და ჩავალაგებთ ფენა-ფენა. ბოლო ფენა აუცილებლად კრემით უნდა დამთავრდეს. და თავზე დავაცრათ კაკაო. შევინახოთ მაცივარში დაახლოებით 3 საათით. ასეთი ლამაზი გამოვიდა ჩვენი ტირამისუ და ამავდროულად ძალიან გემრიელი. აუცილებლად უნდა მოამზადოთ. და არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ, მოიწონეთ და დამიკომენტარეთ ვიდეო რეცეპტი. დროებით, გემშვიდობებით.